მე უკვე რამდენიმე წელი ამ თემაზე მუშაობ, საერთოდ დრამატული და ლაიკული თემაზე დიდი ხანია მუშაობ, შეიძლება ასე თქვას. განსაკუთრებით ამ ბოლო დროს გაძლიერდა, ალბათ შესაბამისი მდგომარეობის და გამო. ეს არის მეორე სერია ციკლი და ვიქტიმა, ამიტომაც მას სახელად ჰქვია ვიქტიმა 2, ესე იგი მსხვერპლი 2, ხო? და კონკრეტულად აი ამ სერიას ისე ლათინურ ტერმინს გამოვიყენებ, პროფუგო ქვია, თუმცა არ დავაწერე ხა. ლათინურად ეს უკვე სამხედრო ტერმინია, დევნას ნიშნავს, დევნილს ნიშნავს. მოგეთ, იმის თქმა მინდა მეგობრებო, რომ რეალურად აქ დევნილის თემა ოჩინაგან დევნილობაზეა ლაპარაკი და არა ხასუსა, არა ტოვილობაზე, საკუთარ თავშივე დევნილობა, საკუთარ ქვეყანაშივე დევნილობაზე. თქვენ წინაშე წარმოდგენილი, ნუ ესეთი სათამაშო მაკეტი, წყალებს შევ სათამაშო, ზუსტად იმდენის შენობა, რამდენი საშე და დევნილებისთვის 128 არის, ამდენად 1200, 1208. რამდენიც აშენდა და გაშემოხედოთ დამუშევებს. ალბათ ახლა ქართველი არ არსებობს დედამიწის ზურგზე, არამარტო საქართველოში, რომელსაც ეს დევნილობის პრობლემა არ აწუხებდეს, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენ თავდეუბედურებად იქცა რა. ფაქტობრივად დევნილობა უკვე შინაგან მდგომარეობათაც იქცა. ეს არ არის ყოველთვის რომ ვიღაცა გამოდევნილი და ჩვენ კარგად ვართ სადღაც, ჩვენ სახლისად გავიბადეთ, იქვე ცხოვრობთ. ეს არის ადამიანთა ტანჯვის რეალური განხორციელება და განსახიერება ჩვენ გარშემო, რომელსაც ჩვენ ყოველ აბიძზე ვხედავთ. აი გამზადეთ თბილისიდან სულ რაღაცა 20 კილომეტრში და დაინახავთ ამას და არა მარტო თბილისიდან გასვლა. აი ქუჩებში ხედავ ამას და ფაქტობრივად ეს არის ჩვენი ცხოვრების სიმბოლოს. ამიტომ რადგანაც ჩემთან არ ვქავ ნეოკონსერვატორ, ხაზგასმით ნეოკონსერვატორად, ისე რომელსაც მიაჩნია არსებობს წარსული აწყო და მასაც მომავალიც გააჩნია, რომელსაც გარკვეული მიზანი, ტელოსი გააჩნია, ტელოლოგიური მიზანი გააჩნია, აქედან გამომდინარე ბუნებრივად კიბლის გამოხატვაშიც მე ვრჩები ტრადიციის ფარგლებში. იმიტომ რჩება ისე სურათი, რჩება ისე გამოსახულება, მაგრამ რჩება კონკრეტული ქმედების სახით. ასე რომ ჩავითვალეთ ეს გამოფენა როგორც გარკვეული პერფორმანსი თუ აქცია. გახლავართ დევნილი აფხაზეთიდან და არ შემეძლო ორიოდი სიტყვა არ მეთქვა ბატონ გია ბოღაძის შემოქმედებასთან დაკავშირებით. თქვენ იცით ყველას, ყველა ვიცით რომ ზეგ უკვე 21 წელი სრულდება რაც სოხუმი დაეცა და მე გედო კალანდიან აი ეს საკენ ჭუბერის ზა გამოვიარე 21 დღე 100,000 კაცი გამოატარე იქიდან და დღეს შემთთვის ძალიან ძიმე დღეა მაგრამ ამავე დროს სამაყო დღეც იმიტომ რომ ის უბედურება ის ტრაგედია რაც საქართველოს გამოიარა რომ არ იკარგება და დიდი შემოქმედები დიდი მხატვრები ამას ტილოზე ასახავენ და ამით ესე ჩვენ რაღაცნაირად ვიმშვიდებთ თავს.